მოსკოვი თბილისს დივერსიების ხელშეწყობის ბრალდებას უყენებს. რუსეთის ანტიტერორისტულმა კომიტეტმა გაავრცელა ვიდეო მასალა, სადაც აღბეჭდილია აფხაზეთში აღმოჩენილი იარაღისა და საბრძოლო მასალის ათამდე სამალავი. რუსეთის სპეცსამსახურები ირწმუნებიან, რომ მათ სოჭის ოლიმპიადაზე ტერაქტების განხორციელების გეგმა ჩაშალეს. მოსკოვის ორი ბრალდება, პირველი დეტონატორების სოხუმში თურქეთის გავლით საქართველოდან შევიდა და მეორე ჩრდილო კავკასიის ემირი დოკუ უმაროვი, რომელიც ტერაქტების მომზადებას უწევდა კოორდინაციას ქართულ სპეცსამსახურებთან მჭიდრო კავშირშია. რუსეთის ანტიტერორისტული ცენტრი აღწერს ცნობას, რომ დაკავებულია იმირეთ-კავკაზის სამი ხელმძღვანელი, მათ შორის ორი აფხაზი და ერთი რუსეთის მოქალაქე. რუსეთის ფსბ-ს წარმომადგენელი პირდაპირ ძებს ბრალს საქართველოს სპეცსამსახურებს ტერორისტული ჯგუფების მხარდაჭერაში. ტერორისტები გეგმავდნენ 2012-2014 წლების მანძილზე აფხაზეთიდან ეშეღება გადაეტანათ სოჭი და იქ მოეწყოთ ტერორისტული აქტები ოლიმპიური თამაშების წინ. 2011 წელს პლასტუნკაში კიდევ ერთი სამარხი იყო განადგურებული. 2012 თებერვალში კი დაკავებული იყო კურიერი, რომელსაც 300 დეტონატორი აღმოაჩნდა. როგორც დადგინდა, ის იყო აფხაზეთში საქართველოდან შეტანილი. რუსეთში გაგზავნაში უშუალოდ დაკავშირებული იყო საქართველოს სპეცსამსახურები და მათ მიერ კონტროლირებადი თურქეთში მოქმედი შეიარაღებული ძალები. რუსეთის ანტიტერორისტული ცენტრის ინფორმაციით, იარაღის სამალავების მოწყობა დოკუ უმაროვმა და გეგმა, რომელიც ქართულ სპეცსამსახურებთან მჭიდრო კავშირშია. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას აბსურდულს უწოდებს. განსაკუთრებით აღმაშფოთებელი არის იმის ფონზე, რომ რეალურად ვინც ტერორისტულ აქტებს ჩადიან, ესენია რუსეთის სპეცსამსახურები. და თქვენ კარგად იცით, რომ უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში 15-მდე ტერორისტული აქტის მცდელობა იყო საქართველოს ტერიტორიაზე. რუსეთის ბრალდება საქართველოს პარლამენტში პასუხობენ უმცირესობის ლიდერი აცხადებს, რომ რუსული სპეცსამსახურების მხრიდან დაუსაბუთებელი დადანაშაულება პირველი შემთხვევა არ არის. მიუკერძოებელი საერთაშორისო მონიტორინგის სისტემა კიდევ უფრო მეტად გააქტიურდეს მთელს რეგიონში, რომ რაიმე ტიპის პროვოკაციები მომავალში გამოირიცხოს. თადარიგის ოფიცერი ივანე ზირაქიშვილი რუსული სპეცსამსახურების მოქმედებებს აფხაზეთში რელიგიური ნიშნით მიმდინარე დაპირისპირებას უკავშირებს. აფხაზეთში მიმდინარეობდა მოვლენები, ოდესაც იძაბებოდა რელიგიური ნიშნით ურთიერთობები და ამ ყველაფერს ხელს ადებდნენ და აბრალებდნენ იქ მოქმედ მუსულმანურ ჯამაათს. მიუმხილველების აზრით, რუსულ-აფხაზური ოპერაცია საეჭვო დაემთხვა ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეების დღევანდელ ჩასვლას სოხუმში. ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცუტავა ჩემთან ერთად არის სტუდიაში, მასთან რამდენიმე კითხვა მაქვს. გიორგი, რამდენად რეალური შეიძლება იყოს ეს ინფორმაცია, მოულოდნელად აღმოჩენილი 10 სამალავი, აჩენს თუ არა ეს ეჭვებს? რა თქმა უნდა, მიმომხილველებში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არის სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, რადგან მოგეხსენებთ, 2008 წლის შემდეგ მთელი აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონი არის მილიტარიზებული, იქ არის განლაგებული რუსეთის სამხედრო ბაზები მინიმუმ სამ წერტილში, რაც უკვე ნაჩენს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს, საიდან მოხდებოდა და როგორ მოხდებოდა საქართველოს ტერიტორიიდან ასეთი დიდძალი შეიარაღება. სწორედ ეს არის ძირითადი კითხვა. და რახან ასია, ესე იგი რაღაც ქმედებას უძღვის ამ ინფორმაციის გავრცელებას წინ, რა შეიძლება ველოდოთ მოსკოვიდან? როგორც წესი და ეს წესი დაადგინა უკვე ბოლო რამდენიმე წელმა, რუსეთის სპეცსამსახურების მსგავსი განცხადებები ქმნის გარკვეულ ფონს შემდგომი მოქმედებებისთვის. თუ გავიხსენებთ რამდენიმე წლის წინანდელ განცხადებებს და მოქმედებებს, შეგახსენებთ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც დაიბომბა საქართველოს ტერიტორიები, გულისხმობთ თათუშეთს და შემდეგ გოდორის ხეობასაც. მადლობა ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა საუბრობდა აფხაზეთში აღმოჩენილი იარაღის პოლიტიკურ სარჩულზე.